რომელიც ხელში მეჭირა. ლაივში ვარ. 18 თებერვალს თბილისში ელბაქიძის დაღმართის მიმდებარე ტერიტორიიდან სამოქალაქო ფორმაში ჩაცლულმა პირებმა, რომლებიც ამბობდნენ, რომ პოლიციელები არიან, TV პირველის ოპერატორი ლაშა ჯიოშვილი ავტომანქანაში ჩასვეს და გაურკვეველი მიმართულებით წაიყვანეს. გავიცი, გავიცი, ვინ ხარ საერთოდ? რანაირად გავიცნო, რომ პოლიციელი ხარ, რამე გაცვია? არ გაცვია. არ წაიყვანე. მანქანაში, 7 ხელი, მანქანის ნომერი. მანქანის ნომერი გადაიღეთ. იღეთ. გაიწიე მანქანა გაწიე მანქანა. გაწიე მანქანა, გაიწიე. გადააყიდე. ვინ ხარ? მიღაბი, ეხლა როგორ მოდი? პოლიცია. ადამიანებს იტაცებ. ჩამოიწი, დამანახე სახე. სახე. გაიტაცეს ადამიანი. დამანახე სახე, პოლიციელი თუ ხარ, დამანახე. რა მორბოდით მიღბები არ გეკეთათ, გიყურები. გაიტაცეს თეთრი მანქანით კაცი ჩვენ. ამან? ხო, ამან აგერ და იმან. პირველი ოპერატორი. სად მიდიან? აი, კაციდან ვარ, ეს რაში ცხოვრობ? აი მე გაქმეს ამ ნაძირლად. გაიტაცეს ბიჭი, გაიტაცეს ქუჩიდან იტაცებენ ადამიანებს და პოლიცია ვარო, ისახით მიღბიანი. ვაჩრება! სახე გიჩანს, სახე! შენ ყველა სახე მაქვს გადაღებული თქვენ, აცივლებო თქვენ! ღმერთო! გაიტაცეს პირველი ოპერატორი! 20 კაცი მისდევდა ვიღაც ბიჭი. მიღბიანებმა! იყო ეს მიღბიანებმა გაიტაცეს ოპერატორი! გადავიღე ის მანქანის ნომერი გადავიღე, მაგრამ ეს დადიან გაჯგუფებება და პოლიცია ვართო, ისახიან ეს დაცილე! სად არის? ეგერ გადაყენე. სად არის? დაურეკეთ. რატო დადიან მიღბიანები ქუჩაში და რა გაიტაცებენ ადამიანებს? ადამიანი გაიტაცეს ეხლა 2 წუთის წინ. მაგარი სად ხართ ადამიანი? ვინ არის? რამან გაიტაცა ადამიანი? მიდი გაეკიდეთ. ვინ არის? აი ეს კაცია. ეს კაცია. რეაქცია მიმართება ვინ არის? წავიდა. გაიტაცეს ადამიანი. რა ხართ სამართალდამცავი გარბიან? ახლა ვინ არის კალბატონო რა? გაჩერდა. მანქანით გაიტაცე? აი წაიყვანეს ადამიანი უკვე. თეთრი მანქანის ნომერი. ნომრები დაიმახსოვრე? მაგრამ მირბიან, ჯობია რომ ეხლა დავეწიოთ. გარბის სამი. გავიში, რა ხდება? აი ეს მანქანა არის. გაჩერეთ ეს მანქანა. გააჩერეთ პატრულია. გაჩერეთ ეს მანქანა. გააჩერეთ. მანქანა გააჩერეთ. გაიტაცა ადამიანი და გზება პოლიციის მანქანა. აგვაიც პასუხი ჩამოგვიწიეთ ბანდი. ადამიანა კი აღარ ხალხო ფეხზე. გახსოვთ არ ქვეყანაში ვცხოვრობთ ხალხო.